აწარმოებს. ამასაც იმ ასე ვთქვათ, ზოგიჭირი მარგებელია და ტრანსპორტირებას ძის პროდუქტები ვიდება იმპორტირებულ ძეზე, მშრალ ძეზე, რომელიც შემოაქვს ძირთადად ირანიდან, რო გახდეს ამ ძის ჩაბარებელ პუნქტებზე, ეს არ იქნება არც ბიუჯეტის ხარჯი, არც მიწისქვეშა თქვენი ხარჯი. სოფელში რო ის ძე, რომელსაც ჩაიბარებს, მისი გაყიდვის უფლება ქონდეს მერე კომპანიას, ისევ გახდება აქ მომგებიანი. ეს არის ძირითადი საკეთებელი და არა ზღაპრებს რო გუკითხავენ. რომ მოხდა ბიზე ჩემს შემთხვევაში 25 წლის წინ, მე 10 კი ბავშვი რომ მოიწამოს, მისი ტრანსპორტირება ზუგდიდში არ უნდა იყოს. ზუგდიდან გამოსული ბავშვი უნდა გახდეს სტომატოლოგი, უნდა გახდეს იურისტი, უნდა გახდეს ბიზნესის. ზუგდიდში ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი გუნდი, როგორც ქალაქში, ისე რაიონში, რაც ძალიან აფრთხოს ქართული ოცნების რეჟიმს. და ამის და მიუხედავად თქვენ ხედავთ, ეხლა ამ წვებაში კი არა და კაიდარში ვერ კრებავს მეორე პარტია. ამ ვიხალს ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ზუგდიდში აუცილებლად მივიყვანთ საქმეს მეორე ტურამდე და არც ოცნება, არც ნაციონალები ორივე სამართლო კადრები ყავს წარმოდგენილი, არამედ აი ეს ადამიანები გამოიმარჯვებენ, რომლებიც ჩვენ ყავს დაყენებული. ოთარ ჭეთანავა, ირაკლი ხურცკაია, ეს არის ზუგდიდის მომავალი ადამიანები, რომლებიც აქ არც ხაზინის ძარცვაში და არც სხვა უბედურებაში რაც ხდებოდა ზუგდიდში არ მიუღიათ მონაწილეობა. ორივე არის საუკეთესო უმაღლესი კვალიფიციური განათლებით და ამ ადამიანები შეუძლიათ ზუგდიდი აქციონ განვითარებულ ქალაქად და არა იმ რაღაცა მუდმივი დაპირისპირების და კონფლიქტების წყაროდ, რასაც უყურებთ ბოლო წლებში სამეგრელოს რეგიონში. ადამიანები ხელი ჩაქნეულები და იმედგაცრუებულები არიან, მაგრამ მაინც უნდათ რომ იბრძოლონ უკეთესი მომავლისთვის, ცვლილებებისთვის და ჩვენ სწორედ ის ხალხი ვართ, ვინც მოწოდებული ვართ, რომ ცვლილებები რეალურად განხორციელდეს. სხვა ყველა, ვინც უკვე წინა პერიოდში იყო ხელისუფლებაში, დღეს არის ხელისუფლებაში, მათ ცვლილებები ვერ შესთავაზეს. ხელისუფლება შეიცვალა, მაგრამ უცვლელი დარჩა ყველაფერი. პრობლემები არ მოგვარდა.